ალბათ ბევრი შეიძლება სიახლე არ იყოს ამ ვიზიტით, უბრალოდ მაღალი დონის ტუნგრის ჩამოსვლა კიდევ ერთი დადასტურებაა, რომ ამერიკის შეერთებული შტატების ზედაპირულად ამ პროცესს არ უყურებს, ეს მათთვის ძალიან მნიშვნელოვანია და ჩართულობა მათი მაღალი მხრიდან, მაღალი დონის ჩართულობა მათი მხრიდან არის კიდევ ერთი დასტურება იმის, რომ ეს კონკრეტული გზავნილები, რომელიც განიხილება სხვადასხვა, რომელზეც ჩვენ საუბრობთ, მაგრამ უშუალოდ იქნება ნათქვამი ხელისუფლების წარმომადგენლებთან, მათი კონკრეტული ესე ვთქვათ გზავნილი სავარაუდოდ იქნება ის, რომ ძალიან მკაცრია ესე ვთქვათ დამოკიდებულება ამ საკითხების მიმართ ამ ამერიკის შეერთებული შტატებიდან და ეს არ არის უბრალოდ ესე ვთქვათ ესე ვთქვათ შეშინების, ეს არის რეალური ნაბიჯები, ეს არის მითი, ეს არის კონკრეტული ნაბიჯები, რომელიც ძალიან მნიშვნელოვნად დააზიანებს ქვეყანასაც და მე ვფიქრობ ამ შემთხვევაში სამწუხაროდ ჩვენი პარტნიორი უფრო მეტად ფიქრობს საქართველოს მომავალზე ვიდრე ჩვენი ხელისუფლება და ვფიქრობ რომ ეს არის მათი გზა, რომ უშუალოდ კიდევ ერთხელ ხაზი გაესვას იმ პროცესს, რომელიც მოსალოდნელია იმ შემთხვევაში, თუ ეს ყველაფერი ისე წავა როგორც მიდის. აქ არის როგორც კანონი, კანონთან ერთად, კანონი არ არის მხოლოდ კანონი, მთელი კონცეფციაა კანონში, რომელიც არღვევს დემოკრატიულ ასე ვთქვათ სულაც და პრაქტიკულად უკუსლად დავიწყეთ მაგ მიმართულებით და ასევე არჩევნები, რომელშიც არც ასე ვთქვათ არც იქ ჩანს, რომ განსაკუთრებული რაღაცა კონკურენტული ან სამართლიან გარემოში ჩატარდება ეს არჩევნები, რომელიც ასევე ფუნდამენტური გადახვევა იქნება უკვე დემოკრატიული დელეგიტიმაციას და უკარგავს უკვე ხელისუფლებას თუ ის არჩევნების დაყალიბებას. აი, რა შეიძლება იყოს კობახიძის პასუხი, ესეც საინტერესოა, მისი საჯარო განცხადებებიდან თუ ვიმსჯელებთ, ქართული ეცნობა არაპირებს, არასხივებს ყოველ შემთხვევაში უკან დახევის რესურსს, თუმცა მუდმივად უბრალოდ პრემიერი გადატვირთვის პოლიტიკაზე. ეს არის ივანიშვილის მხრიდან მოლოდინი მხოლოდ რომ ამერიკის შეერთებული შტატების შეწყვეტს სადაც გარიდან ზეწოლას თუ თავადაც არის გარკვეული დათმობებისთვის. მე არ ვიცი რისთვის არის ზუსტად, ყოველ შემთხვევაში კონკრეტულ დათმობა გადატვირთვის ზახილი თავისთავად დათმობა არ არის, დათმობა იქნებოდა იმის შეცვლა, რამაც გამოიწვევს და დაძაბულობა გულისხმობ როგორც მინიმუმ კანონის გამოწვევა და გარკვეულ დაბრუნება იმ ძირითად ასე ვთქვათ ლიანდაგებზე იმ დემოკრატიული სულის რომელიც ხოდა რაც პრაქტიკულად ჩემი აზრით გამორიცხული, იმიტომ რომ დღევანდელ ხელისუფლებას ამის რომ მოუნდა სამის რესურსი აღარა. სასამართლო არის ბერკეტი, თუ ჩვენ ზედმეტად ბევრს საუბრობთ ამაზე, როგორ ფიქრობთ? არ ვიცი, ბერკეტი ხა, ნუ შეუძლია ყველა ეტაპზე შესაძლებელია, მაგრამ აქ მაგაზე არის კონსტიტუციური სასამართლოს არ მაქვს მე იმედი რომ რაღაცას გაუკეთებს ხელისუფლებას, თუ ამ შემთხვევაში ბიძინა ივანიშვილს არ მოუნდა ცვლილებების განხორციელება და უკან დახევა ამის, მაგრამ მე მგონია რომ აღარც აქვს ამის რესურსი, იმდენად სიღრმეში არის შესრულები, რომ ალბათ ერთ ერთი რასაც ესე ვფიქრობ, რომ არჩევნების შემდეგ თუ არჩევნებს არჩევნებში გაიმარჯვებენ, ნუ მე ალბათ იქნება და ახალი რეალობა დადგეს. დობის საკითხიც არის, ხომ დობაც დაკარგულია? დობა დაკარგულია, უკვე ამიტომ ნებისმიერ შემთხვევაში პრობლემური იქნება ქართული ოცნების ხელისუფლებაში ყოფნა, პრობლემური იქნება ჩვენ დასავლეთ პარტნიორებთან ურთიერთობის კუთხე. დღეს რომ მართლაც კანონი გააუქმონ, ეს იმდენად დაბალია მათი დობა დასავლეთში და ზოგადად ჩვენ პარტნიორებში, რომ პრაქტიკულად წარმოუდგენელია მათი ხელმძღვანელობის პირობებში საქართველოს ნაბიჯები გადადგას ევროპასთან დაახლოების კუთხით. ამას ახლა დობა ინგრევა ერთი გადაწყვეტილებით, მაგრამ ამის შაშენებას უნდა 10-15 წელი უნდა ამას. საქართველოს უნდა დობა დაზიანდა ძალიან მნიშვნელოვნად წილად, იმიტომ რომ დღეს ას მოგწონს თუ არ მოგწონს საქართველოს ოცნება არის საქართველოს ხელისუფლება და გამოდის რომ 30 წელს გამონბაში პირველად მოხდა, როდესაც საქართველოს ხელისუფლება ცვლის ორიენტირებს თავის გეოპოლიტიკურ შეხედულებებსაც მათ შორის და ყველა ახალი ხელისუფლების მიმართ იქნება სიფრთხილე. სიფრთხილე ძალიან აზიანებს. უნდა შეცვლა დახობით ასე თქვით, რაზეა ეს დამოკიდებული? ფიქრობთ რომ ის ამბარავს გაჭიმავს მაინც არჩევნებამდე? არ ვიცი, ალბათ დამოკიდებულია იმაზე, რამდენად გავლენა შეიძლება ქონდეს მასზე, მის ქცევაზე, ამ საერთაშორისო წნეხს, რომელიც არის ეტაპობრივი. სწორედ ამიტომ ალბათ იმის გააზრება იქნება მთავარი და საბოლოო ჯამში იმის გათვლა, თუ რამდენად დაზიანდება ამის არ გაკეთების შემთხვევაში. დიახ. იმიტომ რომ ყველა შემთხვევაში უკვე დაზიანებულია ქართული ოცნება, როგორც არ უნდა მიმოქმედოს, უბრალოდ რამდენად დააზიანებს სახელმწიფოს, ამაზეა საუბარი. თუ ამ არ ვიცი ხა რა კონკრეტულ ესე ვთქვათ კონკრეტულ საუბარში შედგება პრემიერ-მინისტრთან, რაზე არის ამ ზად, რამდენად იაზრებენ პრაქტიკულად იმ გამოწვევას, რომელიც წინაშე თვითონაც განანი, იმიტომ რომ ძალიან მწვავე მდგომარეობაში იყენებენ თავის თავსაც. ეს არ არის ხელისუფლება, რომელიც წავიდა და ოცნების არის ყველაფრის გაუფასურების პოლიტიკა, რაღაც დაკნინების, რომ 30 მილიონი არის არასაკვანძო ზო დახმარება. ეს ნატოს ჩანაწერი ხო მიკროდონეზე მიიღეს. ამ ქართველებს კარგი ზო იხტიბარს არ ვიტეხავთო დაახლოებით, ეს არის, მაგრამ როგორ ის არის ეს გზავნილები? შიდა აუდიტორიისთვის არის, იმიტომ რომ არ შეიძლება ხა გასაგებია 30 მილიონი დღევანდელი ჩვენი ბიუჯეტის მასშტაბებიდან გამომდინარე არ არის გადამწყვეტი, მაგრამ ეს არის კომპონენტები, რომელიცგანაც ყალიბდება ჩვენი ეკონომიკური თუ სოციალური თუ პოლიტიკური გარემო. თავდაცვისუნარიანობა ხო მარტო ესე ვთქვათ ეს 30 მილიონი იქ წორთნები, წორთნები აუცილებელი წინაპირობა იმის, რომ შენ
ჯარი მეტნაკლებად რაღაცა სტანდარტებს აკმაყოფილებს. პლუს ნატოს საერთაშორისო კონტექსტი, რომელსაც საქართველო ძალიანად ამოვარდნილია და ნახსენებია მხოლოდ ერთხელ და ისიც ძალიან ესე თქვა მინიმალურად, ხო? პრაქტიკულად ჩვენ რჩები დამოწევების წინაშე მარტო თუ ქართული ოცნების ხელისუფლების ეს პოლიტიკა გაგრძელდა. რეალურად მე იმედი მაქვს, რომ უბრალოდ ჩვენი პარტნიორები და ჩვენი საზოგადოების ერთობლივი ქმედებით ესე არ მოხდება, მაგრამ აი ქართული ოცნების პოლიტიკას მივყავართ იქამდე, სადაც საქართველო პრაქტიკულად ძალიანად არის იზოლირებული, მას აღარაა გარანტირებული რესურსი ხარდაჭერის დასავლელი და მიღების და ამ შემთხვევაში რომ არ ყავდეს პრორუსული მთავრობა, ის ძალიან მარტივად პრორუსული ხელისუფლების მანიპულირების ინსტრუმენტი ხდება, იმიტომ რომ ძალიან ადვილია ეგეთი ხელისუფლების მანიპულირება, რომელსაც არანაირი ხარდაჭერა სხვა აღარ აქვს და რჩება პირისპირ რუსეთთან. ამ შემთხვევაში რომ არ იყოს პრორუსული, ის ავტომატურად ხდება რუსეთის ასე ვთქვათ თოჯინა, რომელსაც ძალიან მარტივად და რასახით რჩება ოცნება ამ მრჩევლის პირისპირ, როგორ გამოიყურება ის დღეს ქვეყნის შიგნით, ანუ მაინც რაზე ამყარებს იმედს ივანიშვილის ხელისუფლება, რომლის პროპაგანდაც ალბათ მეტნაკლებად მუშაობს, ხო? Ну, მუშაობს, ეს პროპაგანდაა პირველ რიგში და არ არის თვისობრივი, ასე ვთქვათ, რამის შეთავაზება პრაქტიკულად არ არის, მე ვაკვირდები და არის კიდე საუბარი ეკონომიკურს და აგვაქვს მართლაც ციფრებში ეზრდა არის. სიღარიბე დაუძლიეთ, ესეთ სტატისტიკურად შეიძლება ჩაითვალოს, რომ თითქოს დაიძრება სინამდვილეში, ხო, რეალობა ჩვენ ვიცით, უბრალოდ სიღარიბის დაძლევის მაჩვენებლები არის ცოტათი განსხვავებული, რომელიც რეალობას არასახავს. რეალურად ვინც დაძლია სიღარიბე პრაქტიკულად თუ შეხედათ მაცხოვრებას, ისინი ყავს სიღარიბეში ცხოვრობენ, ისინი ცდილობენ გარკვეულ ეს ჭარბი შემოსავლები, რომელიც ჰქონდათ რუსი ტურისტების და რუსი ექსპატების შემოსვლით საქართველოს. ხო, საკანონმდებლო ინიციატივებს ამზადებენ. გადაანაწილონ ისე, რომ პრაქტიკულად თითქოს ერთი ერთჯერადი შედეგები ამ გაჭირებული ოჯახების ცხოვრებაში გაუნჯობესდეს ერთჯერადად, ეს იქნება გარკვეული სოციალური. დასავლელ ამორჩილს რასეუბნებიან ბატონ დიმიტრი? დასავლელ ამორჩილს. თუ დარჩათ ასეთი, რა თქმა უნდა, მათთვის დარჩა რაიმე სატყუ არა, რომ კი ღირსებით მივდივართ ევროპისკენ და 2020-ში გავხდებით ასე შემო. ხო, დარჩა ალბათ, მაგრამ თუ არანაირი მათი არგუმენტი აღარ არის, ასე ვთქვათ, ხა იყო საუბარი, რომ არაფერი არ ჟურს არ გვითქვია ანტიდასავლური. მთლიანად პროცესი არის ანტიდასავლური, მთლიანად ყველა ქმედებები, რომელსაც ომის პარტია თავისთავად ანტიდასავლური გაგება, იმიტომ რომ ეს კონსპირაციული თეორია, რომელიც განავითარეს ქვეყანაში, ეს არის თავისთავად რუსეთში და საბჭოთა პერიოდში შექმნილი დიდი ესე კვაზი ესე ვთქვათ მეცნიერება, რომელიც აი ამას ქმნიდა მაშინ ეგრეთ წოდებულ დასავლეთის იმპერიალისტთან ბრძოლისთვის და დღეს უკვე ამას იყენებს ცოტათი განსხვავებული ფორმით უკვე ქართული ოცნება. ანუ ეს ყველაფერი ანტიდასავლურია, ну თუ არ ვიტყვით და ვახსენებთ ისეთ საკვეულს გამონათქვამებს, რომელიც ხშირად იყო ხოლმე. მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენი ну მათი სატყუ არა რა არის, სატყუ არ არის, ჩვენ მაინც ღირსებით შევალთ ევროპაში. ანუ არ ვიცი თუ იმას უნდა დაიჯეროს, უბრალოდ დაიჯეროს, იმიტომ რომ აქ არაფერი არგუმენტი არ დარჩა, არანაირი დასავლურობის ასე ვთქვათ ნიშანწყალი არ დარჩა. არ შეიძლება ევროპის ყველა ლიდერი გეუბნებოდეს ესე არა და შეინახოს რომ მაინც ესეა. ну აი ორბანის ამარა და ორბანის აღმოჩნდა რომ თურმე აშინებს და ორბანის წარმომადგენელი აშინებს კლებობით, სრულიად ასე ვთქვათ არის სრულიად გაშიშლებული ეს პოლიტიკა, ეს არანაირი დასავლურობა. ანუ რაიმე შეიძლება ველოდოთ კიდე მათგან შემდეგ 4 თვეში. ასევე ცნობილია ხომ რომ სექტემბერში ამნისტიის კანონპროექტი იქნება. ამას ყველაზე ფაქტორი აღმოჩნდა, იმიტომ რომ შეიძლება რაღაც ტიპის ინიციატივები ქონდეთ კიდევ ამორჩეულის გულის მოგებაზე ორიენტირებული. უნდა ვისაუბროთ იმაზე, რომ ომის შესაძლო ესე ვთქვათ მეორე ფრონტის გახსნის თემა იყო ყველაზე მეტად რაც მოედო ჩვენ საზოგადოების ერთ ნაწილს, გამომდინარე იქიდან რომ ვიღაცა კარგმა ისე თუ ჭიანმა ფსიქოლოგმა ურჩია რომ საქართველოს მოსახლეობას აქვს გარკვეული კოლექტიური ტრავმა, რამდენიმე ახალი უბრალოდ თაობაში ჩემს და კიდევ უფრო თაობაში ამან ყველაზე მეტად მოედო. ამას გააგრძელებს მოკლედ ვარაუდობ რომას გააგრძელებ, ამაზე იქნება აქცენტი და საბოლოო ჯამში მაგდესაც ევროკავშირი იტყვის რომ მათ 9 შეთანხმებას 9 პუნქტი არ შეასრულებს და კიდევ უფრო მეტიც გავარცხეს, შეიძლება ვიხილოთ არგუმენტი რომ ეს იმიტომ რომ ჩვენ მეორე ფრონტი არ გავხსენ და ამიტომ ჩვენ კიდევ ერთხელ შეიძლება ქადავითული ამდენ რომ აი კიდე მოვიცდით არა უშავს ეს შემდეგ განსხვავდება რომ ძალიან ახლოს არის ჩვენი არჩევნები ამერიკის შეერთებულ შტატებში არჩევნებზე და ანც დააქვთ რომ აი იქ ცვლილებებმა შეიძლება არ მოიცალოს ჩვენ ტრამპის იმედი აქვს როგორც ჩანს არ მაგრამ ტრამპის იმედი ძალიან ტყუილა ძალიან თო დიდი ისე ვთქვათ შეცდომა რო გქონდეთ, იმიტომ რომ რესპუბლიკელები კიდევ უფრო მკაცრები არიან რუსეთთან და ჩინეთთან ურთიერთობის კუთხით და ამ შემთხვევაში კიდევ უფრო მკაცრები იქნება მათი მოქმედება საქართველოს იმ ხელისუფლების მიმართ, რომელთაც რუსეთთან დაიწყო განახლა თანამშრომლობა და ხოლმე ჩინეთთან სტრატეგიული თანამშრომლობა. ეს დასავლეთისქმედებს რომ მივყვეთ, ჩვენ საუბრობთ პერსონალურ სანქციებზე, იმაზე როგორ ზარალდება ხელისუფლება, მაგრამ ზარალდება ქვეყანა, ზარალდებიან მოქალაქეები. როდემდეა როგორ შეიძლება ვთქვათ ის ვადა, როცა დასავლეთი ცდილობს მაინც გამიჯნოს ხალხი და ხელისუფლება ეს ჯერ კიდევ არის ამ რიტორიკაში. არჩევნები არის დაწყებული უიზო მიმოსვლაზე და ყველაფერზე საუბრობთ. ნიშანი, ყველაზე მთავარი მომენტი, იმიტომ რომ არჩევნებზე ჩვენ გვაქვს უნიკალური შესაძლებლობა, რომ არ არის 2 წლის წინ ან 3
წელს არ ამეთ წელს არის და წელს გვაქვს არჩევნები, ეს არის უნიკალური მომენტი. არჩევნებზე უნდა მოხდეს სრულებები და ეს იქნება. მე მესმის რომ ჩვენ გვაქვს საფრთხე რომ არჩევნები გაყალდეს, მაგრამ არჩევნები თუ გაყალდება, ეს აუცილებლად გამოსწრება, დაფიქსირდება და ამასაც იქნება რეაქცია. როგორც საზოგადოება, ეს არის ჩვენი უპირატესობა ამ შემთხვევაში დემოკრატიის ინტერესების საზოგადოების რომ არჩევნები ახლოსაა. და თუ არჩევნები ისე გაყავდა, როგორც შეიძლება ვთქვათ, ბელორუსიაში, მაშინ აუცილებლად იქნება მკაცრი რეაქცია და ჩვენს საზოგადოებას და ჩვენს პოლიტიკოსებსაც უნდა ჰქონდეს მარტო დასავლეთის რეაქცია არ იქნება. ჩვენც უნდა ვიყოთ ზათ იმისთვის, რომ თუ არჩევნები გაყავდა, ეს დარჩევნები უნდა დავიცვათ თავიდან ბოლომდე და არ მიცოთ საშუალებას არალეგიტიმურ ხელისუფლებას ხელისუფლება ჩაიგდოს. ეს ის წევრებს ჰქონდათ შიშებიც, რომ აი რომ არ მოიწვიო ნეუთო სადამკვირვებლო მისია, ფიქრობთ რომ მოვლენათა განვითარების ამ ტრაექტორიაში ასეთი სცენარიც კი შეიძლება იყოს? არ, თამაზე წავლენ, ეს არის უბრალოდ, ეს კიდევ ერთხელ ჩემი აზრით საქართველოს არ აქვს რესურსი, საბედნიეროდ აღარა აქვს რესურსი, რომ გადაიზარდოს ისეთ ავტორიტარულ რეჟიმად, როგორც არის ბელორუსი და ბელორუსი ამას აშენებს 95 წლიდან, როდესაც ჯერ კიდე ბელორუსის საზოგადოება და სივრცე მთლიანად არ იყო ჯერ კიდე ბოლომდე განთავისუფლებული საბჭოთა სისტემებიდან. ჩვენ შემთხვევაში გვაქვს ძალიან ძლიერი, მე ვიტყოდი უკვე კარგად გაძლიერებული სამოქალაქო სექტორები, მათ შორის დამოუკიდებელი მედია, რომელიც ხშირ შემთხვევაში კრიტიკის საფუძველია, მაგრამ ეს არ არის ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანი და ზოგადად საზოგადოების და მთელი ახალი თაობა, რომელსაც გაზრდილია პოსაბჭოთა საქართველოში, დამოუკიდებელ საქართველოში და მათი დაქვემდებარება და შეყვანა ისეთ სისტემაში, როგორც არის ბელორუსი, წარმოუდგენელი. ამიტომაც მათ მაინც ჭირდებათ გარკვეული ლეგიტიმაცია და ეს ლეგიტიმაცია უნდა მიიღონ როგორც ადგილობრივი საერთაშორისო დამკვირვებლებისგან და სამოქალაქო საზოგადოებებიდან და საზოგადოებებიდან თლია. ამის გარეშე ისინი ვერ შეძლებენ ქვეყნის მართვას და ეს კარგად იციან მათ, ამიტომაც უარს ვერ ამბობენ დამკვირვებლების მისიების მოყვანას, თუმცა შეეცდებიან რომ ადგილობრივი სადამკვირვებლო მისიებს მაქსიმალურად შეუშალონ ხელი. ან მათი ისო დისკრედიტაცია მოხდინა, როგორც მაშინ თქვენს რო რაღაცა თვითონ შეცდომა რომელიც აღმოაჩინა ერთ-ერთ ორგანიზაციას, ესო რევოლუციის წინასწარი მომზადება იყო. რევოლუციები, მე კარგად მახსოვს 2003 წელს და რევოლუციები და ესე თქვა გარკვეულ სხვანაირად იგეგმება და მაშინ სხვანაირი სამზადისია თვითონ ველზე პარტიების ბევრად უფრო სხვანაირად არის მობილიზებული. ეს ზღაპარია, რომელიც თვითონაც არ ჯერდება. ეს სხვა ზღაპარ შორის. იქნება, მაგრამ რეალურად თუ ამ გზით წავლენ ეს, ნუ პრაქტიკულად ჩვენი თითოეული მოქალაქის ტელევიზიის იქნება თუ რიგით მოქალაქის სამოქალაქო სექტორის ვალდებული იქნება რომ ეს არჩევნები დაიცვა თავიდან ბოლომდე. ამაში ჩვენ მეფიქრობ რომ იქნება არჩევნებს დაიცვათ როგორც მოქალაქე, თუ ხომ არ აპირებთ, ხომ არ გადაგიწყვეტიათ პოლიტიკურად არჩევნები? ანუ ამ ჩვენი პოლიტიკური აქტივობაა, ეს არის რომ მივიღოთ არჩევნებში მონაწილეობა როგორც ამორჩევლობა, მე როგორც სამოქალაქო სექტორის წარმომადგენელი მაქსიმალურად შეუწყო ხელს რომ ეს ყველაფერი იყოს ჩემი შესაძლებლობის ფარგლებში შეუწყო ამას ხელი და ამერჩენ უკვე ეს არის რომ ჩვენ ასე ვთქვათ ამ არჩევნების პერიოდში უნდა შევცვალოთ ყველაფერი იმისთვის რომ დავბრუნდეთ ნორმალურ რეჟიმში და ჩვენი დასავლელი პარტნიორების მე ფიქრობ ბევრად უფრო ეფექტურები, ძლიერები და რადიკალურები იქნება თავის ქმედებებში, იქიდან გამომდინარე როგორ იმოქმედებს არჩევნებში ხელისუფლება. გაყალბეს თუ არ გაყალბეს. ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი, დიმიტრი ცხიტიშვილი, პროგრესული ფორუმის თავმჯდომარე, პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს.